მარტო ტყვიას გაზი იხარჯება, მარტო ტყვია რო გაისროლოს, ამან კიდე ტყვიას უნდა გაისროლოს და ეს უნდა გადმოტენოს ეს. და მეტი ის მე აქვს. ანუ ორნაირი მუღამი აქვს რა. ამის მუღამი ის არის რო ისვრით ეს მოძრაობს და ნამდვილის შეგრძნება გაქვთ. ეს სამაგიეროდ ეს უფრო ეკონომიურია. ეს უნდა გადატენო და ისროლო, ეს უნდა გადატენო და ისროლო და ეს პირდაპირ უნდა ისროლო, გადატენო და ეს უნდა გადატენო. მოდი ახლა ეს გამომართვი შენ. არავის არ მიუშვი რომ ხმარების წესები ხო იცი? ეხლა გაჩვენებთ ეს როგორ იტენება რა. აი ესეთი რეზერვუარია, შიგ არის ნახშირორჟანგი ჩატვირთული და აი ეს აი მოხსენი. ამას ესე მოვატრიალებ უკან. ცა. ამას ესე დაბლა ჩახრახ. ამაში ტყვიები ხო არ ადის? არავის არ მიუშვი რომ ბატონო. არა, მაინც არ უშვი რა. ნუ აი. აი ესე. მერე ამას ესე დავუჭერთ. ხელით, რომ ამას მიეჭიროს და თვითონ ეს რეზერვუარი გაჭედოს კარგად. ეს. მერე ამას თავის ადგილზე აბრუნებთ, აი ეგ დაბლა ისა აქვს. აი ეს. და იარაღი გაიტენა. გაისროლა. ეხლა გამზადებულია. შეუძლია ისროლოს ყველაფერი. ჩავდე. ანუ რეზერვუარი გააქტიურებულია და მერე ვნახოთ ეხლა თვითონ ჭიდი რა დღეშია, როგორ კეთდება.